Dreseu partia Ertiani Naționaluri Mozdraobis Batumis opiși, თვითმართველობის ქონების დაცვის უზრუნველყოფა მოითხოვეს. Batumis საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის ჯუმბერ კახიძის მტკიცებით, თვითმართველობის მიერ შეძენილი სამი საპატრულო მოტოციკლი, რომელიც მერიამ 2007 წელს დროებით შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატიული სამუშაოების ჩასატარებლად გადასცა, ამ დროისათვის კახეთის რეგიონშია გადაყვანილი. Ertiani Naționaluri Mozdraobis წარმომადგენლები ეჭობენ, რომ ეს გადაწყვეტილება საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრმა 30 მაის ბათუმში პოლიციის აღლუმზე ყოფნისას მიიღო. Ისინი თვითმართველობას ქალაქის კუთვნილი ქონების დაბრუნებას თხოვენ. Განცხადებას საკრებულოს თავმჯდომარე პასუხობს მისი თქმით, მოტოციკლების შინაგან საქმეთა სამინისტროს 10-წლიანი ვადით წინა ხელისუფლებამ გადასცა. Შესაბამისად, სად გადაანაწილებს მოტოციკლებს სამინისტრო, ამის კონტროლი საკრებულოს კომპეტენციას სცილდება. Მერიამ პატრულს შეუძინა რამდენიმე მოტოციკლი efecturi patrulirebisatvis. Aia ეს მოტოციკლი თქვენ კარგად გასწოთ, როგორ პატრულირებდა ქალაქში და როგორ ჩანს 30 მაისის ღონისძიებაზე ბატონ მინის მოეწონა მოტოციკლები და ბრძანა მისი გადატანა კახეთის ტერიტორიაზე. Მე მოუწოდებ ბატონ მინის, რომ სასწრაფოდ დააბრუნოს ბათუმის კუთვნილი ქონება ქალაქში. 2008 წელს არის ეს დოკუმენტი გამოცემული და ეს ტექნიკა 10 წელი კიდევ ვადაავთ. Ამ დოკუმენტში უნდა იყოს ასახული, რომ ეს მოხმარდება ქალაქ ბათუმზე. Ასეთი ჩანაწერი არ არსებობს. Როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროს 10 წლის ვადით აძლევ ამას, აი, კაი ბიჭი ყოფილიყო ჯუმბერ კახიძე და თუ ვინ რობერტ ჩხეიძე, მოეკითხათ ერთი მერაბიშვილისთვის, მე რო ტექნიკა მოგეცი, საწავიდა ეს ტექნიკაო.